მოახლოებულ საპარლამენტო არჩევნებამდე 18 დღე დარჩა და გამოკითხული რესპონდენტების ნაწილს ჯერ კიდევ არ აქვს გადაწყვეტილი თუ რომელ პოლიტიკურ პარტიას დაუჭერს მხარს. რესპონდენტთა უმრავლესობის სიმპათიები კვლავაც მართველი პარტიისკენ იყხრება, თუმცა არიან ისეთებიც, რომლებიც ერთიანი ნაციონალური მოძრაობის შემოხაზვას აპირებენ ან თავიანთი აზრის საჯარო დაფიქსირებას ერიდებიან. Ирато მინდა ოცნება. მე ვარ ონკოლოგიური ავანდყოფი და ყველა თუ რამე წამალია, თუ რამე ექიმია, თუ რამე ოპერაცია ყველაფერს მაფინანსებენ და სირცხვილიც არის რომ უარი თქვა, არ შეიძლება. ვიც კარგად მოგვექცევა ჩვენ მე ის მინდა. დღეს რა ჩვენები იყოს ნაციონალებს. იმის არის ეგა. ფიუ, სხვა არავინ. სხვა უნდა იყოს. სხვა ყავ კიდე საჩევინმე. არავინ. რომელიც მშვიდობას მოემსახურება. ოცნება ამბობს მშვიდობა, მშვიდობა და სხვა არ ლაპარაკობს ამაზე, მშვიდობაზე, რა ვიცი, არ გამიგია მე. ნაციონალური მოძრაობა გაც რა, ძველი ცხოვრება. ერთი, შეყოლე რო წევრ ხაზი უნდა დაუ. ივანიშვილის გადა არავინ არ მინდა. ივანიშვილია ჩვენი ყველაფრის გამკეთებელი. ეგ საიდუმლოა შვილი. ეგ არის საიდუმლო, რა თქმა უნდა მეკითხებოდი მაგრამ